მოგესალმებით, დღეს გასწავლეთ როგორ ჩავწეროთ მუსიკა დისკზე ორი ხერხით. პირველი ხერხი არის გავხსნათ Windows Media Player-ი. და ვისაც აქვს ახალი Windows Media Player-ი და ვისაც აქვს Windows 7, გამოვა ეგეთი ფანჯარა თქვენი მუსიკებით. მე გადავდივართ Burn-ზე. ვირჩევთ ნებისმიერ სიმღერას, მაგალითად ვირჩევთ ეს. როცა ჩვენ ვიწერთ არა MP3-ს, ჩვეულებრივ CD-ს, მან დაეტევა მხოლოდ 20 სიმღერა. ხოლო ვისაც აქვს Windows XP, მათთან ეს ფანჯარა ჯერ არ გამოვა, ჯერ იქნებიან მთავარ გვერდზე. მერე გადავიდნენ library-ში და იქნება მერე ფანჯარა, იქ ზემოთ იქნება play, burn და sing. გადავლენ burn-ზე. ჩადებენ რამდენი სიმღერა, 20 სიმღერაზე მეტი არ შეიძლება რომ ჩადონ, ჩადებენ რამდენი საჭიროა მათთვის და დააჭერენ burn-ს. დასრულებას ჩაწერის თქვენ მიხვდებით იმით, რომ დისკი თვითონ გამოვა. მეორე ხერხი არის ის, რომ ვისაც აქვს პროგრამა Nero შედის და ეძებს Make Audio CD მესამე განყოფილებაში. ამას არა, ქვემოთ ესე audio CD. გაჩვენებთ კიდე. ქვემოთ ჩამოვდივარ music audio CD. აქაც როგორც წინაზე ვირჩევთ ნებისმიერ სიმღერას. ვაჭვებით next. ეხლა აქ ჩაწერა მე არ შემიძლია, რადგან დისკი არ მიდევს, როცა დისკი გიდევს, შეიძლება დააწერო ნებისმიერი სახელი. და მერე აწვევი burn-ს. როგორც Windows Media Player-ში, ისევე აქ დასრულებას იმით მიხვდებით, რომ დისკი გამოვა. სულ ეს იყო ეს გაკვეთილი. თუ რამე კითხვები გექნებათ, მომწერეთ.